ჩემს ოჯახში შობა აღინიშნებოდა არა როგორც ჩვეულებრივი დღესასწაული, როგორც აი რელიგიური დღესასწაული ძალიან კარგად და სიღრმისეულად ვიცოდეთ მისი ფასი აი ამ დღეს და ძალიან კარგად ვიცოდეთ მისი შინაარსი, ანუ აი მამამ მახსოვს როგორ კარგად მოგვიყვა ბავშვობაში ძალიან პატარები რო ვიყავით რა ხდებოდა შობას და ამიტომ აი ყოველას რაღაცა განსაკუთრებულად გვიხაროდა ხოლმე აი ეს შობის დღესასწაული და ეს მოდიოდა პლეხანოვიდან ჩემი ძველი სახლიდან, რომელიც იყო ჩემთვის, ნუ აი რა გითხრა, რაღაცა აი თვითონ ეს სახლი იყო ჩემთვის, ის ეზო იყო ჩემთვის, აი ზეიმი. რაც მე თავი მახსოვს, სიმღერა იყო განუყოფელი ჩვენი ოჯახისთვის. იცი რა, ისეთი ხალხი იკრიბებოდა ჩვენ სახლში. ყოველ წელს ჩვენ ჩემს დაბადების დღეზე 18 იანვარს იყო რეზოლაღიძე თამადა. ანუ ჩვენს ოჯახში იყო გოგიცაბაძე, იყო არჩილ კერესელიძე, აი ეს ხალხი ყოველთვის იყო რაღაცა განსაკუთრებული ზეიმი. მე საერთოდ მიყვარს, როდესაც ყველაფერს აქვს თანვის დანიშნულება. ეხლა როდესაც სახში შემობრძანდა პოლი, ასე დაარქვა ელენემ, ეს აჩუქა მარიამის მოძღვარმა. ყველასთვის მიდოდა ზეიმი გამემართა, რა თქმა უნდა პოლისაც მოუწყვე თავისი სამყარო და აი ნახეთ, სულ ანგელოზებშია. აი ტოტი რომელიც აქ არის, ეს ტოტი ვიპოვე, უბრალოდ დავინახე. მეშინია ვინმე რაღაცნაირად არ შემრაცხოს, მაგრამ აი თითქოს მთხოვდა რაღაცა ამიყვანეს ხო და ძალიან ცუდად გავაჩერე მანქანა. უკან მისიგნალებდნენ და არ მაინტერესებდა. ამოვაბზანე სახლში. ეხლა აი ამ ჯურებსაც რაღაცა თავისი დანიშნულება აქვს თითქოს, რაღაცა უფრო მადლის იყურებიან. ეს ნაძვისხე მოაწყო მარიამმა და ყოველთვის ვცდილობ, რომ იყოს ცოცხალი ნაძვი, რაღაცა სურნელი აქვს კიდევ სხვა. ამას რო ვთავ ხოლმე და აი ამ რაღაცა განათებებით და ყველაფრით, აი ცოტა ხანი ვარდები იმ სამყაროში. მე მიყვარს ძალიან სიძველე. ოღონდ სიძველე, რომელსაც აქვს ძალიან კარგი მოგონება. სიძველე, რომელიც არ კარგავს ძალას და არ კარგავს, იცი, იმის ნიშნებას შენთვის, რომ შენ ფესვებიდან მოდიხარ. ყველაფერი რაღაცას მაგონებს, აი ჩემთვის არის სულ ისტორია. ეს არის პიანინო, რომელიც ეს არის ჩემი ბავშვობა. ამაზე ბევრი ფერი მივიღე, როდესაც ვუკრავდი ბავშვობაშიც კი. აი ამის კლავიშიდან უფრო მეტი ფერი წამოვიდა. აი ძალიან მიყვარს ხოლმე ეს ჩემ ბავშვობის საყვარელი ინსტრუმენტია. არე მარე თეთრად მიმოფამ თულა. მე ძალიან კარგად ხვდები რას ნიშნავს ქართული სიმღერა, რას ნიშნავს და პირველ რიგში ნიშნავს სადად მოწდილ აზრს, რაც გინდა რომ თქვა, სადად ამბობს ქართული მელოდია და ესეთი საინტერესოა თუნდაც ეს. დამრავალი ბედნიერი წელი. ქართულ ესტრადას ჩაეყარა საფუძველი მე-20 საუკუნის დასაწყისში. იშხნელები წამოვიდნენ, წამოვიდა იგივე სულიკო, წამოვიდა სულის ყვავილო. იყო ნამდვილად ისეთი რამ, რომელმაც ქართული ესტრადა ძალიან, როგორ გითხრა, დასცა რაღაცნაირად ძირს. არა და ქართული ესტრადა საკმაოდ აღმავლობის ხაზზე იდგა თავის დროზე. დამრავალი ბედნიერი წელი. რატომღაც მოხდა, რომ ესტრადაზე ჩათვალეს, რომ ქართული უნდა ყოფილიყო და ესტრადაზე ავარდა, აი ელვის სისწრაფით და ძალიან დიდი წნევით ავარდა ეგრეთ წოდებული რაღაც აი დიმპიტაური სიმღერები, რომელიც იყო ძალიან ძალიან მდაბიო და რომელსაც იტანდა მხოლოდ ცოტა შეზარხოშებული მდგომარეობის ადამიანი. მე რომ მკითხოთ, სენა წაიბილწა რაღაც პერიოდში, ძალიან ცუდი რამე მოხდა. ის რაც მხოლოდ სუფრასთან იყო ძალიან კარგი, ისიც სცენაზე ავარდა და რატომღაც აი რატომღაც ჩათვალეს, რომ ეს იყო მომგებიანი და იყო ქართული. თვითონ ხალხმა დაიწყო გამოსავალის პოვნა და ისევ დაიწყო იმ ძველში, ასე ვთქვათ, ძიება და იპოვნა. იპოვნა აი სულის მალამო, რასაც ქვია ქართული მელოდია, ქართული სადა მელოდია. 25
ძალიან დიდი პატივი, რომ უცმინდესმა ჩვენთვის სპეციალურად შექმნა საგალობლები, ჩემთვის და მარიამისთვის. ეს ძალიან დიდი პატივი იყო და არის, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი ეცადნენ, რომ მე არ უნდა შემესრულებინა საგალობელი შობა დღეს. ახლა უკვე შემიძლია თამამართვა, რომ წლები გავა კიდევ და ხალხი ერთმანეთს ჩემი ნამღერი შობით მიულოცავენ კიდევ. ვინც არ უნდა ეცადოს, ამას ვერავითარ შემთხვევაში ვერ აღმოფხვრიან. იმიტომ კი არ დარჩება, რომ თამრიკო მიმღერა. იმიტომ რომ თვითონ საგალობელია ძალიან კარგი. და თამრიკო მეათე ხარისხოვანია ამ შემთხვევაში, რომ თამრიკოს ერგო ეს პატივი, რომ იმღერა.